მშვიდობისა, ანრი ჯოხაძე ახალ კლიპზე მუშაობს ვიდეორგოლში საქართველოს ჰიმნის პატარა მომღერლებთან ერთად ასრულებს. გადაღებები ერთი კვირის განმავლობაში აღმაშენებლის გამზირზე მიმდინარეობდა. ანრი ჯოხაძის ინტერპრეტაციით შესრულებულ ჰიმნს მაყურებელი 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს იხილავს. ნახეთ თამარ დარახოლიძის რეპორტაჟი. საქართველოს ეროვნულ ჰიმნს ამჯერად ანრი ჯოხაძე ასრულებს. ის საკუთარ მსმენელს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს სწორედ ასე მიულოცავს. კლიპის პრემიერა 26 მაისს შედგება. ვიდეორგოლის რეჟისორი და ავტორი თავად არის. ფიქრობ, რომ ძალიან ემოციური უნდა გამოვიდეს ყოველი ქართველისთვის, მით უმეტეს ქვეყნის ნომერ პირველი სიმღერაა, ხო? საქართველოს ეროვნული ჰიმნი. და მიმაჩნია, რომ გულგრილი არ დარჩება. მე ანრი ჯოხაძე ჩემს ქვეყანას მიულოცავ ამ ცირედი საჩუქრით საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს. ერთი ლოკაციის ადგილი და რამდენიმე დღე გადაღებებისთვის. ანრი ჯოხაძემ სიმღერა პატარა მომღერლებთან ერთად ჩაწერა. ამბობს, რომ ეროვნული ჰიმნისთვის მუსიკალური ვიდეორგოლის შექმნა უკვე დიდი პასუხისმგებლობაა. ავარჩიე ქალაქში საუკეთესო ბავშვები, ვინც მღერის, ვისაც იცნობს ჩვენი საზოგადოება ასე თუ ისე სხვადასხვა პროექტებიდან და მოვიხმე ასევე არაჩვეულებრივ ჩვენი დოლზე უკრავენ ძალიან მაგრად, 17 ყმაწვილია, სხვათა შორის ასევე დავადეთ ჩანაწერს, მათი ეს ისეთი ხრიდოლური შემოკრა და ძალიან ეფექტურია. თავისუფლებასა და დამოუკიდებლობაზე შექმნილ ვიდეორგოლში ანტურაჟით შესაბამისია. საქართველოს ეროვნული ჰიმნი ანრი ჯოხაძის შესრულებით ეკრანებზე 26 მაისს გამოჩნდება.